აბა შენიც, როგორც გეუბნები, ასე უთხარი, კავალერიაში მინდა. მარმარილოს ხელიერახლო, ისო სადაზე. კაი, კაი. ასე უთხარი, კავალერია სისხლში მაქვს. ერის გაუთხი. აბა შენიც, კავალერ გარდის პოლკოვნიკის შვილი ვარ, არ შეხწვეს, სინამდვილეა. თუ გაგიჭიდეთ, ბუფეტი გაყიდე. მარმარილო პოროსა, ორიც. ოხდა. რაც მთავარია, ქალებით მოგაერთო. ქალი მეომრის პირველი მტერია, განსაკუთრებით ევროპის ტერიტორიაზე. კერასიკა ანთებული არ დარჩეს, პიპინია. შენ ცხენს ალერსით მოებლა. ერის ვიხედებ, ერის. ოჰო, კაი, კაი. აბა შენიცი ვაშკაცი ხარ და ვაშკაცურად იყავი. გერავას ხუშეისა. მოი ბაჭი. იშიას მოუვარე, პიპინია, იშიას. აშ, იშია. იონგელაც.